Nice to meet you. So nice to have you here. Thank you for having me. It's your first day? Yes, first day. Okay, აი good. ჩვენი ბავშვები მივესალმოთ ინგლისურად ბავშვებო. ბავშვებო მიესალმეთ? ჩვენ ინგლისურიც ვიცით. Nice to meet you. ესე იგი, ის რაც ვნახეთ, ეს არის რაც უნდა იყოს, ეს არის რაც არის უკვე ყველგან. მაგრამ ამის წარმოდგენაც 2 წლის წინ იქნება წარმოუდგენელი. არაფერი შეუძლებელი არ უნდა იყოს ჩვენთვის. ეს განსაკუთრებით სკოლას როცა ეხება საქმე, იმიტომ რომ ნახე, მე და დიმა ვნახეთ ტელევიზორში ჯეოსელის რეკლამა და ვთქვით, რომ ეს რეკლამა რეკლამად იყოს და ეს უნდა ვნახოთ ჩვენ საკლასო ოთახებში. და უკვე დღეს ვნახეთ საკლასო ოთახებში. 2 წლის წინ როცა ვიღაც ვეუბნებოდი ყველა პირველ კლასში კომპიუტერი და ყველა ბავშვს და ინგლისურის მასწავლებელი და თან როგორც გაირკვა ამერიკელი, ალბათ ყველა დაგვცინებდა, მათ შორის უცხოელი ექსპერტები, რომ ხშირად გაბერლოყებით რო გარიგებენ ჭკუას. მაგრამ ჩვენი ბავშვებისთვის ყველა არაფერი შეუძლებელი არ უნდა იყოს. ყველაფერი რისი, აი რაც არის მსოფლიოში საუკეთესო, კი არა, რაც არავის არ მოუგონია ჯერ მსოფლიოში და ჯიოსელის კლასები ნაღდად არავის არ მოუგონია სკოლაში, უნივერსიტეტებში მინახია შარშან დააყენეს აბუ-დაბიში, ემირატებში, ჩვენზე 50 ჯერ მდიდარ ქვეყანაში, ოღონდ უნივერსიტეტებში. სკოლებში ეგეთი კლასები ვიღაცისთვის არის წარმოუდგენელი ფუფუნება, მაგალითად ამერიკისთვის, იაპონიისთვის, ჩვენთვის არის ყოველდღიური აუცილებლობა უკვე. თუ გვინდა რომ დავეწიოთ იმათ. გეგე? შენ რა ქვია? კი არა რა. აბა მითხრა რა. ეგ რა? ლ. აბა ლ სად არის შენი აზრით? ხო. და ნაყინი. მარტო ამბანი კი არ იცის ამ ბავშვმა, იცის კომპიუტერის გამოყენება ბოლომდე ძარმა. ე? რატო ვიყავით რევოლუციონდელი ბავშვები უფრო ჩამორჩენილი ვარდების რევოლუციამდე? იმიტომ რომ არ ქონდა კომპიუტერი, გასაგებია რა.